ახლა კი ჩვენი პარტნიორი და მეგობარი კომპანიის წარმომადგენელი თათული დალაქიშვილი უნდა გაგაცნოთ, რომელიც არის ფრანკო ფონტანის მენეჯერი. მოგესალმებით. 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 სწავული კადრები იყო გოგოება და მეთანხმება ყველა, იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანობდით ჩვენი სამკაულით და მადლობა თქვენ ამის. თათული, თქვენ მადლობა, რომ ჩვენი მეგობრები ხართ და გვალამაზებთ ყოველ კვირა დღეს. ფიქრობთ, რომ გავაგრძელებთ გადაღებას? დღეს უკვე წლის შემაძრამებელი გადაცემაა, როგორც აღნიშნეთ და ფრანკო ფონტანაც ეს არის იცის ჩვენმა მაყურებელმა, მომხმარებლებმა, ეს არის ბრენდი, რომელიც 20 წელზე მეტია ქართულ მომხმარებლებს ანიბიურებს. უკვე იტალიური ოქროს და ბრილიანტის სამკაულით. აქაც წარმოდგენილი ნივთები დღეს არის ლიმიტირებული კოლექციიდან, რომელიც მინუცასაც ამშვენებს და მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით გოგოებო და მადლობა გადავუხადო ჩვენს მომხმარებლებს, იმიტომ რომ მთელი წლის განმავლობაში ირჩევენ ფრანკო ფონტანას, ასევე იმ დობისთვის და ინოვაციების და გამოწვევების მიღებისთვის, რომელსაც იღებენ ჩვენთან ერთად და შესაბამისად წელს უკვე ორჯერ გავხდით საერთაშორისო ჯილდოების მფლობელი და ძალიან მიხარია ეს ყველაფერი და მინდა ხოლმე რომ თქვენთან ერთადაც გავიზიარო რა თქმა უნდა და გაზიარება უპირველეს ყოვლისა იქიდან დავიწყებთ, რომ დღეს ხელცარიელი არ მინდოდა რომ თქვენთან ისულო ახალი წლის მოახლოება უკვე კარს არის მოსული და შესაბამისად მინდა რომ საჩუქრები გადმოგცეთ და ეს ნივთები არის თქვენთვის სადმუდაგულო ჩერჩეული და ფიქრობ რომ ძალიან მოგეწონებათ. ძალიან დიდი მადლობა. თუმცა მინუცა მინუცა. მინუცა თავად საჩუქრით არის მოსული. მე საჩუქრით ვარ მოსული ბადაგონის ქრიალად ვინო მაესტრო უნდა გადაცვალოთ. გაცვალოთ სიამოვნებით. შენ დღესასწაული გაქვს, მე დღესასწაული ვარ. აბა რა. ესე იგი. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მოდი, ხედი ჩვენ. საღამოს კიდე უფრო აბჭყიალდებით ჩვენი სამკაულებით, როგორც ყოველთვის და მადლობა თქვენ პარტნიორობისთვის. საერთოდ კი გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, და ქართულ მომხმარებლებს გავანებივრებთ იმ სამკაულებით, რომელიც ნამდვილად ლიმიტირებულია, ნამდვილად საკოლექციო ნივთებია. ახლა დაგვემატა ასევე ახალი ბრენდი, ეს არის კი ბატონო, მანისი, რომელიც განსაკუთრებული ბრენდია და აუცილებლად შემდეგ გადაცემებში დავაანონსოთ. ახლა კი მე უნდა დაგტოვოთ მეგობრებო, რადგან სპეშში უნდა გავიქცე ჩართვაზე, ძალიან მალე შემოგიერთდები, რომ გამოვიცვლი და ეს. მე კი ვეტყვი ჩვენს მაყურებელს, რომ ახლა კურიერის დროა, ჩვენ დაბრუნდებით და გავაგრძელებთ შუადღის ეთერს და ვილაპარაკებთ თუ როგორი ჯადოსნური საახალწლო ეთერი ელოდება რუსთავი ორის მაყურებელს დღეს. დარჩით ჩვენთან. დროებით.